Hagis, Sisri Samartli, Serta Shorisosa Samartlum, Rusetis President, is Vladimir Putinis Dakave Bis Orderigasa, Kardamisa Orderigaitsa, Baushtasakit Habis Ombudsman, is Mariel Vova Belova Stakave Baze, Pres Orietasus de Samitlis Treatment Marts, Sisri Samartli, Serta Shorisosa Samartlos Meurets, Inesa Samartlop Alatam, Ukraina Shishek Neli Vitarebis Kontextchi, Uripiris Dakave Bis Orderigasa, Patoni Vladimir Vladimirovich Putinis, the Kalbatoni Maria Alexeevna Lvova Belovas, Agnishnulia Ganshadebashi, Sertashorisusa Samartlugan Martaus from Putinida, Lvova Belova, Ukraineli Baushebis, Ukanono Deportatia Sharia, Nechmit Anilne, Sasamartlus, Ines Aris Domismo Samartleb, Mashia Passes from Arsebobs, Konivruli Sapuzueli, Imis Dasa Jerebladrom, Tito Lechmit Anil Sekis Reba Pasuhism Gebloba, Omis Dana Shause, Musahleobis Ukanono Deportatia Zeda, Musahleobis Ukanono Gadawaneze, Ukrainis Occupirebuli Territorie Viden, Rusetis Federatia. Ucraineli Baushebis mimart, Moscova ganetshada rom artsnobs Hagis sasamartlos iurisdikcias, chven artsnobt am sasamartlos, chven artsnobt mis iurisdikcias, ganutshada Vladimir Putinis press speakerma Dmitri Peskovma jurnalistebs Moskovshi samshabats dilit. Dres Orietas Otsta Samitlis Chudmet Martis Hlis Samartlis Sertasharis Sasamartlom Gaza Dapatim Rebis Orderi Ukraina Shishek Nili Vitarebis Kontekstchi Ori Piris Mimart Eseniarian Vladimir Putin Rusetis Federatsiis Prezidenti da Kalbatoni Maria Lvova Belova Rusetis Baushta Uplebebis Damtsveli Tsine Sasamartlo Palata Miichnia Prokuraturis Orietas Otsta Samitlis Otsta Ori Tevarulis Ganshadebebze Daqrnobit Rom Arsebobs Konivruli Sapuzveli Imis Dasajerebvlad Rom Titoul Echmit Anil Sekisreba Pasukhisqebloba Omistana Shaulze, Mosakhleobis, Ukanono deportatsiaze da Ukrainis okupirebuli territoriebidan Mosakhleobis, Ukanono gadaqvanaze, Dapatimrebis orderebis shinaarsi saidumloa, rata datsuli iknas mtsxvarpulta interesebis, Saertashoriso Sisxlis Samartlis Sasamartlo, dit mnishnolobas anichebs Baushta uplebebis datsvas, miukhedavad amisa imis gatvalistinebit rom moctsebul situatsiashi ganxiluli kceba savaraudot, grzeldeba da rom orderebis shesakheb sazogadoebis informirebulobam sheidzleba kheli sheuqqos danashaulta shemdgomi chadenis tavidan Nacilebas Palata Miichnia rom martsajurlebis interesebshi shedis sajarot gaamzhgavnos orderebis arseboba Echmit Anilta vinaoba danashaulebs romlebzets orderi aris gatsemuli da palatis mier dadgenili pasukhisqeblobis formebi. Ragahta dit digomshi 12 წლის მოზარდის გარდაცვალების მიზეზი პოლიციამ გამოძიება დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. Თუმცა მომხდარის ერთ-ერთ ვერსიაც საკვების გადაცდენით გამოწვეული ასფიქსია სახელდება. ამიტომ შესაძლოა მუხლი გადაკვალიფიცირდეს ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ბიუროს სამედიცინო ექსპერტიზის დეპარტამენტში 12 წლის მოზარდის გვამის გამოკვლევა დასრულებულია. მომხდარის ვერსიებზე მედიასთან ისაუბრა გარდაცვლილი მოზარდის ბაბუა. Deida Shvilebi, Chamovidina, Crasa, Itamashes, Kaise, Nesga, Ertepi, Uprosi, Amobrunda. Espatara, Romeli, Zagwe, Rupa, Dacia, Zavida, Veda, Aratsa, Chips, Chamda, Tura, Aratsa, Munda, Tramusul, Iko, Zaze, Ikeda. Mereu, Upe, Dabuianda, Da, Upe, Bauši, Agarari, Agarari, Mec, Damidza, Hescema, Dam, Damidza, Hachamovedi, Tu, Ezer, Bauši, Arsadarari. Mam nahet, nahet, Gagui, Hardarod, Natsoc, Halida, Turme, nahet. Avarico. Condara, mă vreșeu hede. Cealur geba, arvici, pirși, mitra conda oda, duji conda oda. Criminaliste va mit hreso, atoluman ucea, arconia, mitra o, nablilat. Ai nagebi opila, o ragaț, mar arvici, ce leba, zala dobis dros, ravi, aspixia, da, da, ravici. Cacheuli conda oda, e criminalistic, vei umnebaro. Echimiro, amuț mebda, im dros, o, nu ge, arario. Titcos, i se meubnebiaro, zala doba, arari, titcos, egle mara. Ce telefonii gacrea, bavși gai guda, ceanteli, ceansari bavși da, vis, vis, vento, rautqua. Sau se vede ceanteli bavși da, amituari rog, au gnebule biva, nu mi-a fi dat gweța. Suhel sa gamos gaurcel da, acuban șiro, da, igar ga bavși, se iau tertmet i se ati, da, nu. Oile, ha, ce ni zale vid gamodi, ce trebuie să gwarto, gwepova bavși. Mere gaurcel da hmaro, i poi sugon om dugomare obași, ai am teritorie se. Bauși are cu contactul, s-a strapat, e ca dar omul, e cu anagonzul, s-a întors la gardă, e cu alea, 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 e cu alea
Vime domnule, tro, ai, martlaru, tu banșii maniac, idadis, culelidadis, ezui, arts armugidiane, otchonzașuidiane, otchonzașuidiane, acts horuda, esetia mea, arts cusmenia, da, arts gaguiki. Da, ahmed, dorisa, tikne, da. Nu, mesmi, salim șoridan, da, ai roudzahian, adamian, streși roudzahian, șoridan, paușis. Sahel si zahodin, ne hlavi se vergava, pe kali, otu bavši, o šori. Bila, mama kaci schame, da momes maro, vajme, de da, nu, šeš po tebi, tu rauke ja magas. Roipova, ho, aj Andros, Adamian, saj se ti gnavili ro, ak mohteba, ra, aj, de da, tam, mi uhti ro, kojem se zahaca, su da ti gora sakve, ra. Hes če mi je čo je bihla. Și da, șeilba Adamian mai picros ro, ac șeilba mogdo, me cușindeli imas ro analizeb situațias, rats mahsovs, rats. Patara kivil ro ekivl, ai bavs, me gauchilbat gavigebdi ra kivils. Ani. Me picrop ro mota moqvanili, ak garda gadatsvildi ak dagdebuli me mgoni. Სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი დიდ დიღომში მოზარდის გარდაცვალების ფაქტს ეხმაურება და აცხადებს, რომ გამოძიება უნდა იყოს დროური და ეფექტიანი. Ომბუდსმენის აპარატის ცნობით ისინი შეისწავლიან ფაქტს და მანდატის ფარგლებში გამოიკვლევენ პასუხისმგებელი უწყებების მოქმედებებს, მათ შორის გამოძიების მიმდინარეობის კუთხით. Arăsulțlovanii Gușin Petrizis Kuchis mimdebare teritorii de Daikarga Samartal Damțolebi de Adgilobrivebi Tormetic Lis Bausch, Otri Hutisa Tiskan Moluba și Ezeptnenda, Șemtek Parkis mimdebare teritorii Zeipoves, Adgul Zemisuli Sastrapo Dahmare Bis Ekipajebi Mozer Diskader Čenes, Stilobnen Magram Ušedekot. Mauri იყო დღეს საკრებულოში, ფიზიკური დაპირისპირება დარბაში, დიღომში გარდაცვლილი, 12 წლის გოგონას საქმეზე გაკეთებულ განცხადებებს მოჰყვა. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა ზვიად კუპრავამ განაცხადა, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ბავშვები ყოველდღიურად იღუპებიან ბატუტებსა თუ საქანელებზე, რამაც ოცნების დეპუტატი ავთანდილ ცინცაძე გააღიზიანა და კუპრავას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. Ამის შემდეგ დაპირისპირებაში სხვა დეპუტატებიც ჩაერთნენ, რასაც ფიზიკური შეხლა შემოხლა მოჰყვა. Ის რაც დღეს Atunci când vii cu prama, i cadra, mi armaxos, nu cheda o temise rob, bolos, da, ticele, practic, od cartul, de politică, are, stapi de spire, pisoare, da, mudmi, va tare, ai stapi de spire, ba, este cot, cheli, dres, la sam, ca sma ga, e ta, este, o, e nita cu cerele, nu, absolut, tot cu el, zvor zgada, ui, da, ta, e sikne, ca zeu e bule, dar bazidan, ta, macioris, misiu e colegi, misiu e tana partele, a zeu e bune, mas, aia, istoriul otahide. Rigareșes Hdomaze Hmauri, Mașem de Gdaic Orad, opoziția Rusul Canon Tandat Pili și Gamertul, Prodesaulul Acție Tandat Aușirebit Ganscha de Bebigageta, Saheli Suplebo Gundmagi, Isinim Mosahle Obișet, Tomași Șeguana și Daadene Șaula. Samțuharua, istrom, helisuple bară, tuchua sverst, aup, sara med, imovline, pidan, gako, etilitski vermigo, ela nimic, am scoate sua partii, scoate sua politicuri gemovne, bis religiuri, cotnile, bis etnosist armo madgenle, bida, ce înguaierti andem, da, ideea romansat Europa cuia. Da, am șem cuia și cartul ioț nebis, hazi, ragat, pa, tradițiulat, mihue boda, imas, romesaris, titkos, holot, naționos, hardam, ce rebis mir, șet stoma și șehlanili, ahalgazr de bis, mir, ganhorțiele buli, Ratkma unda moqvada pirispireba mati, es iqo im saptqis gamo, romelits Bidzina Ivanishvilis tavis shvilebs da puls როგორც კი საფრთხე შეექმნა ბიძინა ივანიშვილმა მისი დეპუტატების ასევე მისი პარტიის წევრების ღირსება რომლითაც თურმე ევროპაში შედიან ფეხქვეშ გათელა ფეხები გაიწმინდა მათ ღირსებაზე და შესაბამისად ამათ არანაირი სალაპარაკო იმ საკითხზე რომ
turbe Eurocaușerisken unde da gezi mati Eurocaușerisken aris da ara rusetisken tschadiarum tcoilia. Khmauri iqo Tbilisis sakrebulos khtomaze opozitsiisa da martveli gundis tsarmobadgenleb shoris sitqueri dapirispireba mas shemdeg daiqo rats partia Anadolidze khalkhisatvis tsevrma Nino Tsuladzem kartuli otsnebis tsevrebs tsiteli barati dauriga da ganatskhada rom khelisuflebam saprotesto aktsiebze tsqlis tsavlisa da transadeni airis gamoqenebit zalas gadaameta. Unda gwinda eurointegrația magram mnishnolobania shevinarchunot ghirseba monoba arabis mimart arvarga arts rusebis arts evropelebis da arts amerikelebis mimart esis ganzkhadebebia romelits tbilisis merma kveqnis eurointegratsiastan dakavshirebit gaaketa kaladze ambobs rom sakhelmtsipo unda iqos kveqnisa da khalkhis interesebis gamtarebeli misi vetkmit kartuli otsneba 12 punktiani gegmis shesrulebas miqveba da rekomendatsiebis didi natsili uko shesrulebulia kholo am qolaperši opozitsia მონაწილეობას არიღებს. Უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი იდენტობა, უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი სუვერენიტეტი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ხდება მოწოდებები თუნდაც სანქციებთან მიერთებაზე, როდესაც ხდება საუბარი თუნდაც ომის ჩართვაზე. წარმოდგენილი არის 12 პუნქტიანი გეგმა, თუმცა პარალელურად გვეუბნებიან, რომ ამის აპირწონე თურმე ყოფილა მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება, რაც ძალიან შეურაცხმყოფელია და ამაზრზენია. ვგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს. Didi ნაწილი შესრულებულია, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია არ მონაწილეობს ამ ყველაფერში, რაც, ну, თავიდანვე მე იმის ილუზიას არ მქონდა, რომ ისინი ჩაერთვებოდნენ, ამ ყველაფერში. Რაც შეეხება გადაწყვეტილებას, ну, ეს ჩვენზე არ არის უკვე დამოკიდებული, მონობა არ ვარგა არავის მიმართ. Არც რუსების მიმართ, არც ევროპელების მიმართ, არც ამერიკელების მიმართ. Შენ უნდა იყო შენი ქვეყნის და შენი ხალხის ინტერესების გამტარებელი. Კვარაცხელიას ქვეყნიდან წამოსულმა ადამიანმა ცალფეხზე არ უნდა იაროს. ამაყმა უნდა იაროს, თავაწეულმა უნდა იაროს, ღირსებით უნდა იაროს. ჟურნალისტების კითხვაზე ის, რომ დასავლეთი საქართველოს ომში ჩათრევას ცდილობს, არის თუ არა რუსული ნარატივი, კალაძე პასუხობს, რომ ნარატივი არის რეალობა და ამაზე განცხადებების მოძიებაც მარტივია. Უამრავი განცხადებები ამასთან დაკავშირებით, ჩვენ კიდევ ერთხელ მიმეორებ, დღესაც გრძელდება ეს მოწოდებები და შეგიძლიათ მოიძიოთ და ნახოთ, ვინ აკეთებს ამ განცხადებებს, ვინც რუსულ პროპაგანდას ატარებს და ვისაც რუსული საქმე უკეთებია, ეს ახართ თქვენ და თქვენი პოლიტიკური პარტია, რომელსაც წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც ქვეყნის ტერიტორიების 20% ჩააბარა რუსებს, ეს არის სამარცხვინო. Partia Lelo ხელისუფლებას მოუწოდებს პარლამენტში საქმიანობას დაუბრუნდეს და ევროკავშირის სტატუსის მისაღები 12 რეკომენდაციის შესრულებაზე იმუშაოს. Სალომე სამადაშვილი ამბობს, რომ მართველი გუნდი ურცხვდა ტყუილ პროპაგანდას ეწევა, როდესაც აცხადებს, რომ ევროკავშირი საქართველოში დესტაბილიზაციას ცდილობს. ოპოზიციური პარტიის შეფასებით ქართულმა უცნებამ გადაწყვიტა შანტაჟის ენით დაიწყოს საუბარი ევროკავშირთან. Როგორც ოპოზიციონერი დეპუტატები ამბობენ, მაშინ როცა პარლამენტი აქტიურად უნდა მუშაობდეს ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებაზე, სამუშაო პროცესი არ მიმდინარეობს. Რა მოვისმინეთ ჩვენ გუშინ, რა პოლიტიკური გზავნილი იყო ქართული ოცნების მხრიდან, რომ თუ არ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს, ევროკავშირი ამ შემთხვევაში, ესე იგი, ცდილობს ქვეყანაში დესტაბილიზაციას. ევროკავშირის მოლოდინი საქართველოს ხელისუფლებისგან არის სასამართლო კლანის დაშლა და სასამართლო რეფორმა, არის საარჩევნო რეფორმა, არის ანტიკორუფციული რეფორმა და ყველა იმ მოთხოვნის შესრულება, რომელიც არის ძალიან მარტივად შესრულებადი, რო არსებობდეს ამის პოლიტიკური ნება. ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც დღეს ქვეყანაში ხელს უწყობს დესტაბილიზაციას, მას ჰქვია
რუსეთის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენელი ქართული ოცნება და მათი მოკავშირე ხალხის ძალა. მე ახლა ხელს მაქვს მრავალიდან მხოლოდ ერთი საილუსტრაციოდ ლელოს მიერ ფართო პოლიტიკური კონსენსუსის საფუძველზე დარგის სპეციალისტებთან, ექსპერტებთან მრავალდღიანი მუშაობის შედეგად შეჯერებული სასამართლო ცვლილებების პაკეტი. ეს კანონ პროექტი მოვამზადეთ და დავაინიცირეთ ჯერ კიდევ საშემოდგომო სესიის დასაწყისში. ახლა არის საგაზაფხულო სესია და ამ პარლამენტს განხილვაც კი არ დაუწყია არც ერთ კომიტეტზე კანონ პროექტისა, რომელიც პირდაპირ მიემართება 12 პუნქტიდან ერთ-ერთი საკვანძო რეკომენდაციის შესრულებას. ცოტა მიამიტობა, თუ ვინმე გონია, რომ რაიმე პროგრესი შეიძლება იქნას მიღწეული რიგ გარეშე არჩევნების გარეშე ან გარდამავალი ეროვნული თანხმობის მთავრობის გარეშე. ამის შესახებ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი სოციალურ ქსელში წერს. მიხეილ სააკაშვილის განცხადებით, ბიძინა ივანიშვილის მთავარი ამოცანა სწორედ რიგ გარეშე არჩევნებიდან სხვა თემებზე ყურადღების გადატანაა. სააკაშვილის თქმით, ყოველი დღე რუსების ყოფნისა საპარლამენტო უმრავლესობაში ძალიან საშიშია საქართველოსთვის, როგორც მესამე პრეზიდენტის სოციალურ ქსელში წერს. პოლიტიკოსებს სჭირდებათ მეტი რწმენა საკუთარ თავში და ხალხის გამარჯვებაში. ცოტა მიამიტობაა, თუ ვინმეს ჰგონია, რომ რაიმე პროგრესი შეიძლება იქნეს მიღწეული რიგ გარეშე არჩევნების გარეშე ან გარდამავალი ეროვნული თანხმობის მთავრობის გარეშე. ყოველი დღე რუსების ყოფნის საპარლამენტო უმრავლესობაში ძალიან საშიშია საქართველოსთვის. პოლიტიკოსებს სჭირდებათ მეტი რწმენა საკუთარ თავში და ხალხის გამარჯვებაში. ახლა ივანიშვილის მთავარი ამოცანაა სწორედ რიგ გარეშე არჩევნებიდან სხვა თემებზე ყურადღების გადატანა. მთლიანად ვიზიარებ გიორგი მარგველაშვილის პოზიციას. ყველას გვჭირდება დიალოგი და მოსმენა, ურთიერთშეთანხმება. ევროპარლამენტში უნდათ რაც შეიძლება სწრაფად იხილონ ახალი ქართული პატრიოტული პარლამენტი. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ძალიან სახიფათო გეოპოლიტიკურ გარემოში ვიმყოფებით. ამიტომ მოწინააღმდეგეებზე უფრო ორგანიზებული მოქნილი უნდა ვიყოთ და ხალხმა ხელიდან არ უნდა გაუშვას ინიციატივა. ვინაიდან არ ვგეგმავ ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობას, ნამდვილად არ მაქვს პრეტენზია, რომ ვფლობ ზუსტ რეცეპტს, მაგრამ ახლა პოლიტიკური მიმოხილვების დრო ნამდვილად არაა. ყველა მუდმივად უნდა ვეძებდეთ გამოსავალს და იმაზე მალე უნდა ვიპოვოთ, ვიდრე გვგონი. აუცილებლად გვჭირდება საკოორდინაციო საბჭო. გვახსოვდეს ყველას, რომ ოლიგარქმა აირჩია წაგებული ბანაკი რუსეთის სახით და ესეც ამყარებს ხალხის პოზიციებს და აჩქარებს მის გამარჯვებას. მედიისა და სამოქალაქო სექტორის გაძლიერება, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა. ეს ის გზავნილებია, რომელიც დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჯეიმს კლევერლიმ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ ილია დარჩიაშვილთან ერთად გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. გაერთიანებული სამეფოს საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების საქმეთა სახელმწიფო მდივანი ჯეიმს კლევერლი ამბობს, რომ არსებობს რუსეთის მხრიდან საფრთხე, რომ ძირი გამოეთხაროს საქართველოს დამოუკიდებელ ინსტიტუტებს. ჯეიმს კლევერლიმ განაცხადა, რომ აგრძელებს მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი. კლევერლიმ მოუწოდა რუსეთს შეასრულოს ვალდებულებები 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების ჩარჩოებში. 2016 წლის შემდეგ ეს გაერთიანებული სამეფოს საგარეო და თანამეგობრობის საქმეთა სახელმწიფო მდივნის პირველი ვიზიტია საქართველოში. რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრა უკრაინაში საერთაშორისო სამართლის სრული უპატივცემულობა თქვენთვის გასაკვირი არ უნდა იყოს. 2008 წელს რუსეთის აგრესიას საქართველოში, რასაც შედეგად სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ანექსია მოხვა, ყოფს ოჯახებს და ართმევს ქართველებს საშუალებას ეწვიონ საკუთარ წმინდა რელიგიურ ადგილებს, ისევე როგორც წინაპრების მიწებს. ჩვენ ვაგრძელებთ უწყვეტ მხარდაჭერას თქვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი. სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი საქართველოს განუყოფელი ნაწილებია და მოუწოდებთ რუსეთს პატივისცეს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, ისევე როგორც უკრაინელების შემთხვევაში ქართველების სუვერენული უფლებაც არის თავად გადაწყვიტონ საკუთარი ქვეყნის მომავალი გარეჩარევის გარეშე და ამას ყველამ პატივი უნდა სცეს. ამიტომაც ჩვენ ძალიან მჭიდროდ ვმუშაობთ თქვენთან, რათა გავაძლიეროთ თქვენი მედეგობა რუსული ჩარევისადმი. ჩვენ მხარს ვუჭერთ თქვენს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. 1987 წელს მარგარეტ ტეტჩერის ისტორიული ვიზიტის შემდეგ საქართველომ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა
democrația este computerul bismimartul, bit imistui srom gam ardes democrația, da cazlier des tkweni institute, bim matzinahm de gvisat surtrom, ziri gamogit haron, mogit odept cazlier, od tkweni valda bule, bim medis tavi suple biskutrit, a se vesamu kaloko sa zugaduje bastan mimarte bit da, sa samartlu sistem is da mouki de blu bastan da kafșire bit, čuem bart da davce bit sakartul osm tkice da urgav megobrat. Pasta udebelia gaertianebuli samepos roli sakartvelos teritoriuli mtlianobis suverenitetis mkhardaqerisa da araghiarebis politikis konsolidatsiis mimartulebit. Amis shesakheb sagareo sakmeta ministrma Ilia Darchiashulma gaertianebuli samepos sagareo sakmeta ministr James Cleverlistan ertad gamartul briefingze ganatsxada. Ministris tkmit saubari shaekho sakartvelos evropuli da evroatlantikuri integratsiis sakitxs aseve regionshi arsebuli usaptqoebis garemos. Sakhemtsifo mdivatan shekhvedraze gan ხილეთ ორმხრივი ურთიერთობების პარტო სპექტრი და თანამშრომლობის სტრატეგიული ხასიათი, რაც დაფუძნებულია ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ ისტორიულ კავშირებზე. Ფასდაუდებელია გაერთიანებული სამეფოს როლი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის მხარდაჭერის და არაღიარების პოლიტიკის კონსოლიდაციის მიმართულებით. Ჰიბრიდული საფრთხეების ეპოქაში განსაკუთრებით ვაფასებთ ლონდონის მხარდაჭერას კიბერუსაფრთხოების სფეროში ქვეყნის მედეგობის გაძლიერების მიმართულებით. Შეხვედრაზე განვიხილეთ საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, როგორც ქართველი ხალხის ცივილიზაციური არჩევანი. Акценტი გაკეთდა საქართველოს მიერ განხორციელებულ სამუშაოსა და პროგრესზე მთელი რიგი პრიორიტეტების მიმართულებით, რომლის საბოლოო მიზანს ევროკავშირისა და ნატოში ინტეგრაცია წარმოადგენს. Როგორც იცით, ნატოში ინტეგრაციის გზაზე გაერთიანებული სამეფო ჩვენი გამორჩეული მხარდამჭერია. Ilia Darchiashultan vizitis shemdeg James Cleverlin pirisbir shekhvedra gamarta sakartvelos premier-ministr Irakli Gharibashultan. Shekhvedraze khazi gaesva sakartvelosa da gaertianebul samepos shoris arsebul strategiul partnerobas. Rogorc Irakli Gharibashulma aghnishna, James Cleverlis sakartveloshi viziti or kveqanas shoris urtiertobebis pozitivur dinamikas usvams khas. Gaertianebuli samepos sagareo sakmeta ministri shekhvda arasamtavrobo organizatsiebis tsarmomadgenlebs da qopil ombudsmens Nino Lomjariasats, rogorc mesame sektoris tsarmomadgenlebi amboben. Shekhvedraze quredgeba gamakhulda rusul kanonze aseve zogadats samokhalako organizatsiebis tsinaagmdeg arsebul kampaniaze. Shekhvedraze aseve ganikhiles riti sheidzleba daekhmaros Britanetis sakartvelos. Qopilma sakhalkho damtsvelma Cleverlis utkhra rom kartveli khalkhisa da khelisuflebis ritorika da miznebi ertmanets absolut turat atsdenilia. Sagareo sakmeta mtivans utkhari rom miukhedot imisa rom didi britaneti ar aris evrokavshiris tsevri, visaubre sakartvelos da kartveli khalkhis zalyan didi natsilis survilze gaukhdet evrokavshiris tsevri chvens misrafebebze natosken da mas utkhari rom rodesats chven kartvelebi saubrobt dasavletze da eurointegratsiaze chven gulisxot imas rom chven gvinda viqot tavisufali da demokratiuli samqaros natsili ისევე როგორც ეს არის გაერთიანებული სამეფო. Მე მას ვუთხარი რომ ჩვენ ყავს საერთო და გვაქვს საერთო საფრთხე, ეს არის რუსეთი. ვისაუბრე იმაზე რომ საქართველოს ხალხის და ხელისუფლების ასე ვთქვათ რიტორიკა და გაცხადე ანუ და მიზნები აბსოლუტურად უკვე აცდენილია, განსაკუთრებით უკრაინაში რუსეთის თავდასხმის შემდგომ. ცხადია ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, ეს კანონმდებლობა რომელიც იყო ინიცირებული და რამდენად ზღუდავს ეს კანონმდებლობა სამოქალაქო ორგანიზაციებს ციების მუშაობას, ის რომ ამ კანონმდებლობის გაწევის შემდეგაც ხდება ასე ვთქვათ ნეგატიური ნარატივები და თავდასხმები სამოქალაქო ორგანიზაციებზე და რამდენად პრობლემურია ეს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის, როგორც სამოქალაქო ორგანიზაციებზე, ასევე მედიაზე თავდასხმა, ასევე ერთ-ერთი მთავარი თემა ჩვენი მხრიდანაც სასაუბრო იყო 2024 წელს არჩევნები. თვითონ აინტერესებდათ ქვეყანაში შექმნილი ვითარება, ის სიტუაცია რაც არის ახლა. Da, perspectiva bi ქვეყნის, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები საქართველოში. Ჩვენ ვისაუბრეთ იქ ძალიან დამძიმებულ მედია გარემოზე, აი ამ რუსულ კანონზე და იმ საფრთხეებზე, რომელსაც ეს კანონი უქმნიდა კონკრეტულად მედიას, ასევე იმ შესაძლო საფრთხეებზე სხვა კანონების სახით, რომელიც შეიძლება საქართველოს პარლამენტში შევიდეს და იყოს დამაზიანებელი მედიისთვის. ვისაუბრეთ ნიკა გვარამიას პოლიტიკურ პატიმრობაზე, ასევე ვისაუბრეთ იმ პირობებზე, რომლებშიც მუშაობენ ჟურნალისტები, რომლებიც ხშირად ხდებიან ძალადობის ფიზიკური
tu situi arizala dobis smsherpli da im damokidebulebaze romosats martveli partia dges avlens jurnalistebis mimart man moismina chveni pozitsia urs qeqanashi artsebul vitarebaze ise zogodat am bolo drois smovlenebze ჩვენ ქონდა საკმაოდ პრაქტიკულად ყველა თემაზე საუბარი, საკმაოდ ფართო წარმომადგენლობა იყო სამოქალაქო საზოგადოების. Რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ მედიაზე შეტევაზე, პოლიტიკურ პრობლემებზე, რა თქმა უნდა, იყო საუბარი ნიკა გვარამიას თემაზე, პოლიტპატიმრებზე, მიხეილ სააკაშვილზე. Საუბარი იყო ზოგადად იმ სტრატეგიაზე, რომელიც ქართულად ცნებას აქვს, როგორ გააგრძელოს შეტევა დამოუკიდებელი ხმების და დამოუკიდებელი ასე ვთქვათ აქტორების, როგორც არის სამოქალაქო საზოგადოება, მედია. ოფიციალური ვიზიტების შემდეგ დიდი ბრიტანეთის საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების საქმეთა სახელმწიფო მდივანი ჯეიმს კლევერლი საოკუპაციო ხასთან იმყოფებოდა. Ეს ვიზიტიც უშუალოდ საოკუპაციო ხაზზე მოსვლაც ამის გამოხატულება, მინისტრმა თავისი თვალით იხილა ოკუპაციის შედეგები თუ რა ვითარება ადგილზე და გამოხატა თავისი მხარდაჭერა, კიდევ ერთხელ გამოხატა თავისი მტკიცე მხარდაჭერა საქართველოსა. გაერთიანებული სამეფოს საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების საქმეთა სახელმწიფო მდივანი ჯეიმს კლევერლი თბილისში გუშინ ჩამოვიდა. ჯეიმს კლევერლიმ თბილისში ჩამოსვლამდე მოლდოვიდან დაანონსა, რომ საქართველო ინგლისის მთავრობის სახელით ფინანსურ დახმარებას მიიღებს. Უკვე ცნობილია, რომ საქართველოში დემოკრატიის განმტკიცების მიზნით დიდი ბრიტანეთი 500,000 ფუნტ სტერლინგს გამოყოფს. ეს თანხა მოხმარდება 2024 წელს თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისათვის საჭირო გარემოს შექმნას, რომელიც დაცული იქნება გარეჩარევისაგან. Ქალს, რომელიც სისტემაში შესაძლო დანაშაულზე საუბრობდა, 6 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძის გადაწყვეტილებით. დაცვის პოლიციის ყოფილი თანამშრომელის ხდომათა დარბაზში დააკავეს. ნატალია ზარდიაშვილის წინააღმდეგ საქმის წარმოება მას შემდეგ დაიწყო, რაც მან საჯაროდ გადაწყვიტა ნარკომანიის პრევენციის არსებული უკანონობის მხილება. ქალი ყვება, რომ ინციდენტი ნარკოლოგიურში მას შემდეგ მოხდა, რაც მან პაციენტს ხელი შეუშალა მედიკამენტის საავადმყოფოდან გატანის მცდელობაში. Ზარდიაშვილი ნარკომანიის პრევენციის ცენტრიდან ხელმძღვანელისა და ექიმების ჩართულობით სწამლის დანაშაულებრივი გზით გატანაზე საუბრობდა. ზარდიაშვილს გამოძიება პაციენტზე ფიზიკურ ანგარიშ სწორებას ედავებოდა. თავად უკვე მსჯავრდებული კი ამბობს, რომ ეს მის მიერ გამოვლენილი სისტემური დანაშაულის გამო შურისძიებაა. შურისძიებასთან ერთად მსჯავრდებული საუბრობს პოლიტიკური ნიშნით დევნაზე. საქმეზე სასამართლოს ხდომები 3 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ნატალია ზარდიაშვილი, რადინო 36-0-0-10-35-408. Ცნობილი იქნა დაბაშავად საქართველოს ისმის სამხრეთ კოლექციის 65-ის მესამე ნაწილის ლიდერად ეკონომიკური გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და ძირითადი საჯარო საგაზო ორგანიზაციის მოსთავაზე საპროტეექსი წლის ვარდი. საჯარის მოქმედი სახლმა ნატალია ზარდიაშვილს დაეწყოს 2023 წლის 17 მარტის სამხრეთ საქართველოს 35-ის 5-დან Natalia Zardiaşvili da oportunitate de a găru în sasamul comunitarului. Țara a dat sus sasamul comunitarului, s-a dat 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 sasamul ელი ახალგაზრდა ქალი, რომელმაც ამხილა სისტემა და ეს იყო მათ შორის მედია საშუალებების მიერ გავრცელებული ინფორმაცია, ამ ადამიანს მიუსაჯეს 6 წლიანი თავისუფლების აღკვეთა. ახალგაზრდა ქალს, 2 შვილის, არასრულწლოვანი შვილის დედას, რომელიც სამაგალითო მოქალაქე იყო, ძალიან კარგი პოლიციელი და მხოლოდ ოპოზიციის მიმართ დამოკიდებულების გამო, როდესაც იგი კრიტიკულად იყო ხელისუფლების მიმართ განწყობილი და ამ სისტემას ხილებაში და სისტემა გამოაშკარავა, აი ამიტომ სწორედ გაასამართლეს. წარმოუდგენელია. Მე სიმართლე გითხრათ, არც კი ველოდებოდი ესეთ განაჩენს.
მიუხედავად იმისა, რომ ჩხიკვაძე არის მოსამართლე, ნამდვილად არ ველოდებოდი ესეთ განაჩენს, იმიტომ რომ ესეთი ძიმე განაჩენი არაფრის გულისთვის, ეს არის ჩვეულებრივად დასჯა ადამიანების, ესე სათითაოდ ჯიან ადამიანებს და სათითაოდ აცლიან აი ამ ნიადაგს. ეს გადაწყვეტილება ჩემი შეფასებით ყოველ შემთხვევაში არის რეალურად სისტემის მხრიდან მისი მხილების გამო ამ ქალბატონის უმკაცრესად დასჯა და ამ შემთხვევაში სასამართლოს მხრიდანაც, იმიტომ რომ მტკიცებულებები, რომლებიც ამ საქმეში იყო წარმოდგენილი, ასევე დაცვის ხარის შეფასებით, რა თქმა უნდა, არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ ამ ბრალდებით გაესამართლებინათ და გაემტყუნებინათ და ეს განაჩენი, გამომტყუებელი განაჩენი გამოეტანათ და შემდგომ ამ ხელა სასჯელი შეეფარდებინათ ნატალია ზარდიაშვილისთვის, იმიტომ რომ არ იყო პირდაპირ მტკიცებულებები, რომლებიც ამას დაადასტურებდა, დაზარალებულს არ ჰქონდა დანახული ფიზიკური ძალადობა მის მიმართ, ეს პროპორციული ძალის გამოყენებას ჰქონდა ადგილი.